და ეს არის ესე ვთქვათ მოკლე მიმოხილვა ჩვენი ანგარიშის შინაარსის და ალბათ კითხვა-პასუხის რეჟიმში უფრო გავშლით თითოეულ საკითხს. კი ბატონო, დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, ჩვენ როგორც შევთანხმდით დღის წესრიგის მიხედვით შეგვიძლია გავშალოთ კითხვა-პასუხი, გთხოვთ მანიშნოთ კოლეგებო პირველ რიგში ვის აქვს კითხვა. ბატონი რატი, ქალბატონი სალომე, ბატონი დავითი. ძალიან მოკლედ შემოვიფარგლები, უბრალოდ აღნიშნავ კიდევ ერთხელ ჩვენს როლს და მნიშვნელობას ჩვენთვის სახალხო დამცველის ანგარიშის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმისთვის და ყოველთვის ძალიან მაღალი პასუხისმგებლობით ვეკიდებით და გვარი სახელმძღვანელო წიგნი არის ყოველთვის სახალხო დამცველის ანგარიში, ცხადია გვაქვს კითხვები, მაგრამ ამ კითხვებს უფრო პლენარულ სესიაზე და გისვათ ქალბატონო ნინო ორჯერ რომ არ მოგვიწიოს ერთ დღეში ამ ყველაფერზე საუბარი. არის საკითხები, რომელსაც ვიზიარებთ, არის საკითხები, სადაც დამატებითი არგუმენტები იქნება საჭირო და სწორედ ამიტომ უკვე ეს ამ ფორმატით ჩემთვის იქ გადავალ უბრალოდ ამ შემთხვევაში მხოლოდ მინდა ვისარგებლო იმით, რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ჩვენთვის სახალხო დამცველის ანგარიშის დამოკიდებულება არის ძალიან მაღალი პასუხისმგებლობით სავსე. მადლობა. ქალბატონი სალომე, შემდეგ ბატონი დავითი. კარგი, მაშინ ქალბატონი სალომე. კეთილი, ქალბატონი სალომე. მადლობთ. ქალბატონო ნინო, ძალიან ბევრი პრობლემები არის თქვენს ანგარიში გამოკვეთილი და ხა რთული არ ყველაფერზე შეკითხვა დავსვათ, მაგრამ არსებობს ორი საკითხი, რომელზეც თქვენი აზრი ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ მოვისმინო. პირველი ეს შეეხება იმ საქმეებს, რომელიც არის ფაქტიურად, ასე ვთქვათ, აი კონტექსტში 8 მარტის შეთანხმების მოხსენიებული ჩვენი მხრიდან. ზოგიერთი ეს საქმე არის უკვე მოხვედრილი თქვენს ანგარიში, ისეთი როგორიც მაგალითად ნიკა გვიგوارამიას წინააღმდეგ განხორციელებული სამართლებრივი დევნა, თქვენ ახსენეთ ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის საქმე, თქვენს ანგარიში არის საუბარი სხვა პოლიტიკოსების წინააღმდეგ განხორციელებულ შესაბამის სამართლებრივ შევიწროვებასა თუ დევნაზე. მაგრამ ჩემთვის დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე თქვენი შეფასებები მოვისმინოთ იმ საქმეზე, რომელიც ალბათ ანგარიში მე ვარაუდობ არ არის მოხვედრილი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ დროის პერიოდი, რომელსაც მოიცავს ანგარიში ამ საქმეს არ ფარავდა, მაგრამ ამავე დროს არის დღეს ჩვენს ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე, რაც უკავშირდება პოლიტიკურ დევნას და პოლიტიკური პატიმრის არსებობას ჩვენს სახელმწიფოში. რომელიც საფრთხეს უქმნის შესაბამისად სწორედ იმ 8 მარტის შეთანხმებას, რომელიც თქვენ ძალიან პოზიტიურად გაქვთ შეფასებული თქვენს ანგარიში. კონკრეტულად მე მაინტერესებს, რომ თქვენგან მოვისმინოთ თქვენი წინასწარი შეფასებები გიორგი რურუას უკანონო დაპატიმრებასთან დაკავშირებით. მე ვიცი, რომ თქვენ ჩართული ხართ ამ საქმეში. და მაინტერესებს, რომ დღეს ჩვენ თუ არის ეს შესაძლებელი, თუ თქვენ გაქვთ ეს ინფორმაცია, თუ გაძლევთ უკვე შესაძლებლობას, როგორ ხედავთ ამ საქმის მომავალს. რა ბედი ელოდება ამ საქმეს, მათ შორის სტრასბურგის სასამართლოში და ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია საზოგადოებისთვის, რომ მათ გაიგონ, რატომ უქმნის საფრთხეს ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკურ კონსენსუსს დღეს ხელისუფლება აი ამ საქმის გამოყენებით, რომელსაც რეალურად ხედავთ, რომ ძალიან უსაფუძვლო, ასე ვთქვათ, საფუძველი ფაქტიურად ამ საქმეს არ აქვს. და მეორე, თქვენ საუბრობთ თქვენს ანგარიში, რომ 20 ივნისის ღამეს ვინ გასცა ბრძანება საქართველოს მოქალაქეებისთვის დათვებზე სანადირო ტყვიების დაშენის და ხალხის დაბრმავების დღემდე არის გაურკვეველი. ეხლა ჩვენ ეს პრემიერ-მინისტრი რო ყავს, რომელიც ხვალ მობრძანდება პარლამენტში და მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, გვეუბნება, რომ მას არ აინტერესებს ვინ გასცა ბრძანება 20 ივნისს, რომ ეს საქმე არის დახურული და არავინ არ აპირებს ამის გამოძიებას და შესწავლას. მე მაინტერესებს თქვენი შეფასება მოვისმინო, როგორც სახალხო დამცველის, რომელიც პასუხისმგებელია მათ შორის, ასე ვთქვათ, ფართო შეფასებების გაკეთებაზე, სახელმწიფო ინსტიტუტები საერთოდ ქვეყანაში გვაქვს თუ არა, არის თუ არა სახელმწიფოს მიტაცება და ჩამოშლა, როდესაც პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ არ აინტერესებს გამოიძიოს ვინ გასცა ბრძანება და თქვენ ანგარიში თქვენ გვეუბნებით, რომ ფაქტიურად ეს გამოძიება არის მართლაც შეჩერებული და აღმოჩნდა, რომ ვიღაცას შეუძლია, რომ უბრალოდ ესროლოს
დაცვზე სანადირო ტყვია საქართველოს მოქალაქე საქართველოს პარლამენტის წინ, ისე რომ ეს არავინ არ გამოიძიოს, ვინ გასცა დავალება მათზე ამის გასაკეთებლად. არის თუ არა ეს სახელმწიფოს მიტაცების ნიშნები თქვენი შეფასებით და თქვენი აზრით. მადლობთ. ბანალ რომან ეხლავე თუ შეიძლება გამოვიყენებ ჩემს უფლებამოსილებას, ეხლა ქავატონი სალომე რომ საუბრობდა ადამიანის უფლებებზე. მე მაგალითად თქვენს ადგილზე ძალიან შემრცხვებოდა ადამიანის უფლებების კომიტეტზე შემოსვლა. იმიტომ რომ თქვენ და თქვენს პოლიტიკურ ძალას მე გაცადეთ ქალბატონო სალომე საუბარი გისმენდით ძალიან დიდი ხანი თუ შეიძლება კი თქვენს მიერ მართული არასამთავრობო ორგანიზაციები მართალს ბრძანებთ მე გეტყვით ერთ რამეს თქვენ და თქვენი პოლიტიკური ძალა იმიტომ შემრცხვებოდა შემოსვლის რომ ისე შორს ხართ ადამიანის უფლებებისგან როგორც საქართველო და ჩრდილო კორეა მე მგონი ძალიან კარგი შედარება არის აი ამ დიდი მანძილის შესაფასებლად. ამიტომ სიმართლე გითხრათ ის ძალიან ბევრი ტყუილი რა ქალბატონო სოფიო ეს თქვენი უფლებამოსილება კი არ არის ახლა თქვენ ხართ სხდომის წამყვანი ეტყობა არ გესმით საკუთარი ზოგადად ხო არაკომპეტენტური ხართ მათ შორის ადამიანის უფლებების მიმართულებით მაგრამ რეგლამენტი მაინც წაიკითხეთ რეგლამენტი წაიკითხეთ და გაერკვიეთ თქვენი ვალდებულება რა არის კომიტეტის სხდომა როცა სოფლიოში თქვენს მიერ მართული არასამთავრობო ორგანიზაციები. ახლა უკაცრავად პოლიტიკური ხარაკირი უნდა გააკეთოთ თქვენ, გაიკეთოთ დიდი ხანია. და აქ მოდიხარ და კიდე ენას ატლიკინებთ, რასაც ქვია ქალბატონო, ვითომ და ვაი და უი დეპუტატო საქართველოს პარლამენტისა. განსაკუთრებულო მონა მორჩილებაში მყოფი სადისტი და კრიმინალი სააკაშვილისა. ძალიან ლამაზი ვარცხნილობა გაქვთ დღეს დაყენებული, ეტყობა ემზადებოდით გამოსასვლელად ამ ღზნებარე სიტყვის სათქმელად და ტელევიზიები დაგესეოდნენ და იმიტომ განსაკუთრებულად მოემზადეთ, ხო? მართლა გულწრფელად გეუბნებით კომპლიმენტს გეუბნებით მაღალი სტანდარტის ვარცხნილობა გაქვთ, მაგრამ მორალური და ზნეობრივი არავითარი უფლება თქვენ არა გაქვთ, თქვენ გეუბნებით. ყველას ვეუბნები, არანაირი ზნეობრივი და მორალური უფლება თქვენ არა გაქვთ, ადამიანის უფლებებზე აქ ისაუბროთ და პოლიტიკურებზე საერთოდ ხმა თქვენ რო გაქვთ ამოსაღები. აი მართლა სირცხვილო ქართულ ოცნებას სირცხვილი იმისთვის რომ აი ეს ნაციონალური მოძრაობა ანასხლეტი კრიმინალური რეჟიმისა, რატო ანასხლეტი თავისი საკვანძო ესე იგი პირებით, ლიდერებით, თანამდებობის პირებით აქ გამოფენილები არიან პარლამენტში. და როგორც მისწორებს მე ბატონი ბოკერია, კი არ ვზივართო, ვხედვართო. თქვენ უნდა ისხდეთ ყველანი ციხეში მე რომ მკითხო. და საერთოდ ძალიან გთხოვთ რა, ხმა დაბლეთ, საერთოდ არ ამოიღოთ, ბოდიში მოუხადეთ საქართველოს მოსახლეობას და საზოგადოებას და კიდევ ერთხელ გეუბნებით. ყველაზე მთავარი კანონი საზოგადოებაში, ადამიანურ საზოგადოებაში არის მორალური და ზნეობრივი კანონი. ქალბატონო სალომე, ამას შეგახსენებ და გეუბნებით. მტკიცეთ, რომ თქვენ და თქვენ გუნდს უფლება არ აქვს არც მორალური, არც ზნეობრივი და ხმა მოიღო. იმით ადამიანს ქალბატონოა და ბოდიში ერთი წუთით. ქალბატონო სალომე, თქვენ საუბრობდით 10 წუთამდე საუბრობდით რა. არაცლით ადამიანებს საუბარს. უკაცრავად ქალბატონო სოფიო, გავიგე რომ
დამთავრდა ის დრო, როდესაც ადამიანებს ხმას უხშობდით. ეხლა ვეღარ მოახერხებთ ვერც დღეს და ვერც ვერასდროს ადამიანებისთვის ხმის დახშობას, ვერც თქვენ და ვერც თქვენი პოლიტიკური ძალა. სირცხვილია ელემენტარულად კარგი, დავასრულეთ ეხლა, ძალიან. გაგდებდით, იცით რატო გაგდებდით? თქვენმა დაქალმა, პოლიტიკურმა დაქალმა ხოშტარიამ ისეთი განცხადებები გააკეთა უსასტიკესის ხტომათა დარბაზში. კიდევ კარგი ეს განცხადებები არ მოხდა მასმედიაში და ეკრანზე. კიდევ კარგი. ერთი წლის თავზე როგორ თქვა ის, რაც ერთი წელი ვითმენდი და არ ვთქვი. რატომ მე შემიძლია გავაჟღერო, რას ყვიროდა ქალბატონი პარლამენტის წევრი ხტომათა დარბაზში პარლამენტისა. ამის გამო ავედი მე პრეზიდიუმში და ერთი კვირა რო ატრიალებდნენ აქ თქვენი საკუთარი ტელეკომპანიები მარშანი ავიდაო პრეზიდიუმშიო ოკუპანტისთვის იმისი რა ქვია სავარძლის გასანთავისუფლებლათო თქვენ უნამუსოებო თქვენ დაგიწვეს სახლი აფხაზეთში თქვენ უნამუსოებო თქვენ დაგიხოთ ეს ნათესავები თქვენ უნამუსოება რუსთავი 2 პირველი ფორმულა და ასე შემდეგ თქვენი ეგრეთ წოდებული ლიბერალური ტელევიზიები წარმოდგენა არა გაქვთ ლიბერალიზმზე საერთოდ თქვენ გაქვთ წარმოდგენა მხოლოდ სადიზმზე ბანდიტიზმზე და ღალატზე სირცხვილი სიტყვა დაივიწყეთ საერთოდ როგორც ბედავთ ამ სიტყვის წარმოთქვათ შხმამაღლად სირცხვილი რასაც ქვია მე ბედავ ბევრს იმიტომ რომ ამისი მორალური და ზნეობრივი უფლება მაქვს მით უმეტეს თქვენს მიმართ რომ თქვა და მე ქალბატონო სოფო მათქმევინე გაჩუნდით ეს გაჩუნდით ვინ გამოგაძევათ ძალიან კარგად ვიცი მე ყველაფერი ვინ გამომაგდო ვინ რა გააკეთა თქვენზე უფრო კარგად ვიცი სანამ თქვენ დაბადებულები იყავით თხოვნა მაქვს თქვენთან ქალბატონო ადა გთხოვთ რა ძალიან გთხოვთ აზრი არა გაგრძელებას ხტომისა ერთ ფრაზას ვიტყვი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამაცავით არ უნდა მოვიქცეთ ხო ესეთები არა მადლობ ნოტაციას რომ მიკითხავთ მნიშვნელოვან განცხადებას ვაკეთებ მე ძალიან სასტიკი და მძიმე მიზეზი მქონდა რომ პრეზიდიუმში ავარდი იმ დღეს პარლამენტის ხტომაზე. ქალბატონი ხოშტარია უკადრებელ უმძიმეს განცხადებას ყვიროდა რუსულ ენაზე, რომელზეც მე ვერ გავიმეორებ რატომ? იმიტომ რომ ჩემ ქვეყანას არ მინდა ზიანი მივაყენო და მადლობა ღმერთს რომ ეს მისი ყვირილები რუსულ ენაზე არ მოხვდა მასმედიაში. მადლობა ღმერთს. ადა რაც გაბუნიამ თქვა იმაზე მეტი ხო არ იყო მოყევი რა ერთი. კეთილი. და გავიმეორო ის იდიოტობები თქვენმა გაბუნიამ რომ გაიმეორა კიდე წელს და ეს ყველაფერი დამთავრდება მძიმე იდიოტიზმით. ესეც ვიცი წინასწარ. მადლობა, გავაგრძელოთ სხდომა. ასე წავიდე. ქალბატონო და კოლეგებსაც უნდათ საკუთარი აზრის გამოხატვა. ბატონი რომანი, შემდეგ ბატონი ანდრი და ბატონი მერაბი. ბატონ რომანი, ჩემი თხოვნა, უკაცრავად ქალბატონო რატო ვერ დაგინახეთ? კი ბატონო, ჯერ ნატო დაუთმეთ. ქალბატონო ანატო, ბრძანეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ქალბატონო სოფო, როდესაც ქალბატონმა სალომე ბრძანა, რომ არაკომპეტენტური თავმჯდომარეაო, იძულებული ვარ დავეთანხმო, რადგან დაირღვა დღის წესრიგი, უკაცრავად, თუ შეიძლება ახლაც არ ღვევთ რეგლამენტს, დაირღვა დღის წესრიგი და დაირღვა რეგლამენტი, რადგან ქალბატონი სალომეს შემდეგ ბატონი დავითი იყო ჩაწერილი, მაგრამ თქვენ დიდი სიამით უსმენდით იმ დარღვეულ რეგლამენტს. კი ბატონო, ძალიან კარგია რომ მოხსენით კითხვა, მაგრამ ყველა შემთხვევაში დღის წესრიგი და რეგლამენტი იყო დარღვეული, რადგან განცხადებების საშუალება და უფლება ასეთ შემთხვევაში ნამდვილად არსად არ წერია.
იმედი აქვს ალბათონო სოფო ჩემს მაგივრად მაინც არ შეგრცხვებათ, რადგან არაფერი ჩამიდენია სასირცხვილო და ვერ მოიფიქრებთ. და მე მინდა ახლა დავუბრუნდე დღის წესრიგს და დავუბრუნდე ალბათონო ნინო ლომჯარიას. ქალბატონო ნინო, თქვენ ხშირად ყველა განცხადებების დროს თქვენი განცხადებების კი არა და გამოსვლების დროს საუბრობთ მაჩალიკაშვილის თემაზე. მე მინდა ისევ ამ თემას დავუბრუნდე, რადგან მას შემდეგ რაც მწვანე ბაღით თუ მესრით შემოისაზღვრა ის ადგილი, სადაც ბატონი მაჩალიკაშვილი სკარავი ჰქონდა დადგმული და ამ ერთი ადამიანის პროტესტის, როგორც ჩანს, ძალიან შეეშინდა ხელისუფლებას და აი ასეთი რემონტი მოიფიქრა. მას შემდეგ რაც აქტუალური აღარ არის ბატონი მაჩალიკაშვილის ასეთი ყოველდღიური პროტესტი, მედიემაც გარკვეულად მიანავლეს ეს საკითხი, მაგრამ ცხადია, რომ სახალხო დამცველის ანგარიშებში ეს მუდმივად იქნება მანამ, სანამ რაღაცა გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული. ჩვენ ქართული ოცნება გვეუბნება ხოლმე, რომ როდესაც ამ საკითხის გამო ქონდა მოხსენებები შესაბამის ორგანოებს, რომ ოპოზიციაც ესწრებოდა მაშინ. დიახ, ვესწრებოდით, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ ვესწრებოდით და ბევრი რამ ბრძანეს და შეკითხვებიც ჰქონდა, კიდევ უფრო ჩაბურდული, დახლართული და გაუგებარი გახდა ეს საქმე. სწორედ იმიტომ, რომ ვესწრებოდით. ის დახურული შეხვედრა იყო და თითქოს არა გვაქვს ჩვენ უფლება, რომ ვთქვათ, იქ რა მოვისმინეთ და რა პასუხები გაგვცეს, მაგრამ ამისი საშუალება და ადგილიც როდისღაც იქნება. ქალბატონო ნინო, არ იქმნება არანაირად ყურს არავინ უგდებს, რომ შეიქმნას საპარლამენტო საგამოძიებო ფორმატი ამ საკითხის გამო. კიდევ ერთხელ ვაყენებ ამ საკითხს, მაგრამ ცხადია ეს არავისთვის არ არის საინტერესო ქართულ ოცნებაში. აი მე მინდა ისევ ვკითხოთ, თქვენი შეხედულება და თქვენი ხედვა როგორი იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით, რა პერსპექტივა შეიძლება გქონდეს იმ შემთხვევაში, როდესაც პარლამენტი არანაირად არ ითვალისწინებს თქვენს რეკომენდაციებს და მოთხოვნებს. გმადლობთ. კეთილი, ქალბატონო, ძალიან მოკლედ შეგახსენებთ, ეხა კიდე რეგლამენტის დარღვევაში რო არ დამდოთ ბრალი, ბატონმა დავითმა თვითონ თქვა უარი, ბატონმა ანრიმაც ეხა მანიშნა რომ უარს ამბობს და ეს თქვენ რო იცოდეთ, რომ რეგლამენტს არ ვარღვევთ. ეს მინიშნებები ბოდიში, ქალბატონო, მე ერთ შეგახსენებთ, რა ჩაიდინეთ სამარცხვინო საქციელი, როდესაც იმას ჟურნალისტებს ფულს არ უხდით, ვინც იშრომა ძალიან ბევრი ხანი და რომლებიც გიჩივიან, ძალიან სამარცხვინო არის. ბატონ რომან გთხოვთ. გთხოვთ ბატონ რომან. არა, მე სიტყვას ვეღარ მოგცეთ, ბატონ რომან. თქვენ მითხარით. კარგი, ძალიან მოკლედ თქვით. და შემთხვევაში ამას არ დავტოვებ ასე ქალბატონო. არ დავტოვებ ასე სახალხო დამცველი აქ ბრძანდება. სახალხო ცილისწამების უფლება არ გაქვთ, ამიტომ ჩართეთ რომ მე პასუხი გავცეთ. თქვენს ცილისწამებას. თქვენს ცილისწამებას უნდა გავცეთ პასუხი. ჩამირთეთ მიკროფონი. ჩართული გაქვთ და საუბრობთ. ძალიან კარგია ჩართული რომ აქვს, ძალიან კარგია ჩართული რომ აქვს. ჟურნალისტებმა ის თანხა, რაც მათ გამოიმუშავეს, აიღეს ბოლომდე, ხოლო იმას, რასაც თქვენ გინდათ რომ მოაჩვენოთ საზოგადოებას, ეს იყო ჩვეულებრივი სუსის დადგმული სპექტაკლი, ოპერატორების აჯანყება, რომელიც მერე აჭარის ტელევიზიაში ძალიან კარგად გაიმეორეს. დანარჩენი ქალბატონო სოფო სასამართლოში ჩივიან ისინი და სასამართლო მიცით რა გადაწყვეტილება მიიღო? სანახევრო გადაწყვეტილება მიიღო, ძალიან უცნაური. ამიტომ უნდა გაეცნოთ ხოლმე. მაშინ, როდესაც სუსიდან მოტანილ ინფორმაციებს გააჟღერებთ ხოლმე აქ, უნდა გაეცნოთ ვითარებას, რა ხდება, როგორ ხდება და ამის მერე უნდა ისაუბროთ. კარგად გაეცანით ვითარებას. კარგად სანახევრო გადაწყვეტილება
ეთანხმებით კანის კანონიდან გადაწყვეტილება. გამომდი კარგია. უკანონო სანახევრო გადაწყვეტილება ძალიან უცნაური გადაწყვეტილება მაგრამ ამასაც შესაბამის ვითარებაში მოგახსენებთ ასე რომ ცილისწამებებს მოეშვით ქალბატონოსო და სამარცხვინოობა თქვენსკენ მოიკითხეთ ძალიან სამწუხარო არის როცა საკუთარი უფლებების დაცვისთვის ქალბატონელი თქვენ საერთოდ არ ახართ ამ კომიტეტის წევრი არც თქვენ ქალბატონო სალომე თქვენ არ ახართ კომიტეტის წევრები შეგიძლიათ დატოვოთ ეს დარბაზი ორთავე ქალბატონმა ქალბატონო სალომე შეგიძლიათ დატოვოთ დარბაზი თუ კომიტეტის წევრები საუბარი არ გაინტერესებთ დატოვეთ დარბაზი ქალბატონო სალომე ძალიან გთხოვთ დატოვეთ დარბაზი ძალიან გთხოვთ ქალბატონ სალომეს ქალბატონი ადასე არ იყოს მგზნებარე გამოსვლები აქვს დღეს ბატონ რომან გისმენთ ქალბატონ სოფო განსხვავებით ჩემი კოლეგებისაგან ძალიან გთხოვთ რომ ჩემი გამოსვლის მერე გააკეთოთ ისე კომენტარი როგორც საკეთებდით აქამდე იმიტომ ეს კომენტარები შევა პარლამენტარიზმის ოქროს ფონდში და გთხოვთ რომ არ აუაროთ აი ამ ჩემ თხოვნას გვერდი ქალბატონო ნინო ბატონო რომან განაგრძეთ საუბარი ძალიან აი ამასაც თუ კომენტარს გავუკეთებ და გამეხარდება განაგრძეთ ბატონ რომან საუბარი ძალიან კარგი ხო ბოლოში არ დაგავიწყეთ რაც თხოვეთ კარგი ესეთი მგზნებარე კომენტარი და შემდეგ მე სტუდენტებს ასწავლიან თუ როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი პარლამენტარი ქალბატონო ნინო სორია ლამის правильно მეთქი გითხარი მაგრამ ბატონო რომან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ყველამ რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა თავისი დანაყოფი დემოკრატიის სიმბოლოა ეს ქართველმა ხალხმა საკუთარ ტყავზე კარგად გამოსცადა თქვენ როგორი დემოკრატია გქონდათ როგორ ასაუბრებდით ხალხს როგორი სიტყვის თავისუფლება იყო პენიტენციურ სისტემაში როგორ ექცეოდით ადამიანებს ეს ყველაფერი ძალიან კარგად ნახა ჩვენმა ხალხმა ამიტომ დასვით კითხვა და უნდა გადავინაცვლოთ სესიაზე. მადლობთ კომენტარი გამოგივიდათ. ოღონდ ბოლოში უფრო ვრცელი და ესეთი ლამაზი, ესეთ ლამაზი როგორც თქვენ იცით. კარგით. ქალბატონინო. მე მინდა აღვნიშნო რომ უკვე მე რამდენიმე მოხსენებას ვისმენთ სახალხო დამცველისას და მინდა მივესალმოთ იმ ფაქტს რომ ის არის ძალიან მაღალი სტანდარტის და ფაქტობრივად აღწევს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას ობიექტურად და არც ეს მოხსენება არის გამონაკლისი. საშინელი ვითარებაა ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით და ეს მთელი ერთი წელიწადი იყო სიმბოლო ადამიანის უფლებათა ფეხქვეშ გათელის, სასამართლო სისტემის დეგრადირების, პოლიტიკური დევნის გაგრძელების, პოლიტიკური პატიმრების და რა ვიცი რომელი ერთი ჩამოვთვალო უამრავი გამოუძიებელი საქმის და დამნაშავეების აღზევების. საგარეშო საქმეთა მინისტრი დაგვასვეს პრემიერ-მინისტრად, რომელიც არის პირდაპირ დამნაშავე და იკითხება ამ მოხსენებაშიაც თუ რა სასტიკე ჩაედინეს მათ. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა ქვეყანაში არის ის, რომ მოკვდა მართლმსაჯულება. საერთაშორისო გამჭვირვალების გუშინწინდელ გამოკითხვაში ყველა ამბობს, უკვე მოქალაქეები, ჩვენ კი არ ვამბობთ, ხოლო ოპოზიცია, რომელიც შეიძლება რაღაცის დაინტერესებული იყოს, ან ტენდენციური იყოს, ყველა ქვეყანაში ამბობს, რომ იგი ემსახურება ერთი პარტიისა და ერთი ადამიანის პოლიტიკურ ინტერესებს. მოსამსახურეა, აი ასე წერია, მოსამსახურეა. 88% ჩვენი მოქალაქეების ამბობს, რომ კლანი და ეს სისტემა უნდა დაიშალოს. ჩემი შეკითხვის მთავარი შინაარსია ესოეთ ამ ასე ვთქვათ ტრანსფორმაციაზე და დაშლაზეა. ფაქტობრივად მოხდა მცოცავი ოკუპაცია სასამართლო სისტემის. ჩვენ რა იყო ეს სასამართლოები? და ეხლა წარმოვიდგინოთ რომ შევადაროთ მაშინ მართლაც რა იყო და დღეს რა საშინელი სურათი მივიღეთ. რა ხდება აგერ საკონსტიტუციო სასამართლოში? ნელ-ნელა შემოაპარეს ერთი აგერ პარტიული დეპუტატი დაასვეს ქალბატონი კობახიძე მეორე მესამე ვიღაცა ხან დაცვის წევრი დანიშნა იმაში რა ქვია ხან საკუთარი პროკურორი საკუთარი იურისტი თუ რა ქვია ადვოკატი საკონსტიტუციო სასამართლო ნელ-ნელა უკვე დაემსგავსა ერთი ადამიანის ასე ვთქვათ მორჭილ ორგანოდ. დღეს ხდება სასამართლოს თავმჯდომარის არჩევა.
და რა არჩევა ეს ძალიან კარგად ვიცით მოხდება დანიშნვა და ვიცით ახლა ვისაც დანიშნავენ იქ რა მდგომარეობა იცი საკონსტიტუციაში უზენაეს სასამართლოში მთელი ერთი წელიწადი აქ იხილებოდა ეს საკითხები განვიხილეთ მოსამართლეების კანდიდატურები ზოგიერთმა საერთოდ ამბანიც კი არ იცოდა სამართლის იმდან გასაკვირი ვითარება იყო აქ და ეგერ დაგვასვეს თავზე უკვე მისი პირადი ადვოკატი აქაც მცოცავი ეტაპობრივი ასე ვთქვათ ოკუპაცია რა ხდება იუსტიციის საბჭოში ერთ-ერთ სტრუქტურაში მართლმსაჯულების თქვენ აი ამათ იციან ახლა ეს ერთ-ერთი აგერ დეპუტატი ზის და ამბობს რომ როგორ ჩვენ იმას რა ქვია პოლიტიკურ პატიმრების გათავისუფლებას როგორ დავავალებთ სასამართლო ხომ ჩვენთან დამოუკიდებელია კი მაგრამ ის ამ სასამართლომ როდის გახდა ის მოსამართლე ეს ფორმაჩილი მოსამართლე ჰუმანური ყოველდღიურ კორიდორებში დაატარებდა ხაზარაძეს წერეთელს იმას რა ქვია ჯაფარიძეს და ლამის საკუთარი პარტიის პრეზენტაციას რო აწყობდა ეს ხალხი იმაში სასამართლოში რატო შეწყდა ეს დევნა უცად მოსამართლეს ციდან ჩამოესვა ის ახმები ყოველდღე რომ დაატარებდნენ კი ყოველდღე რომ დაატარებდნენ სასამართლოში იმას რა ქვია ნიკა გვარამიას რომ იყო ფორმულას იმის რა ქვია დამფუძნებლების წინააღმდეგ დევნა შენი ნიშა იგივეს არ აკეთებ და თქვენ ვინმეს გონიათ ამათ მიმართავ რომ მიმართ ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა საკუთარი სურვილი შეიწყალა გიგი უგულავა და ირაკლი ოქრაშვილი და ვინმეს დღეს ეჭვი ეპარება იმაში რომ ეს ყველაფერი ივანიშვილის კარნახით ხდება უკარნახებს დაიწყეს პოლიტიკურ დევნას და უკარნახებს შეშინებული იგიდან ამერიკიდან და ევროპიდან და შეაჩერებს პროცესებს ჩემი შეკითხვის თავარი შინაარსი მდგომარეობს იმაში ეს სისტემა როგორ უნდა ტრანსფორმირდეს თუნდაც მას შემდეგ რაც შეიძლება ხელისუფლება აი წარმოვიდგინოთ ეს ასე მოხდება 4 თვის მერე იქნება აბსოლუტურად სხვა ხელისუფლება იქნება კოალიციური მთავრობა და 4 თვის მერე იქნება არჩევნები ოქტომბერში 4 თვის მერე იქნება ახალი ხელისუფლება იქნება კოალიციური მთავრობა აი ამ კოალიციური ხელისუფლების პირობებშიაც კი როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ სისტემის ფაქტობრივად ერთ ადამიანზე ჩამოკიდებული სისტემის სამართლებრივი ან სხვა ფორმით დემონტაჟი ჩემი პოზიცია არის ასე უნდა დაინგრეს ეს უნდა განადგურდეს ნულამდე უნდა დავიდეს და შემდეგ ახალი არაკორუმპირებული ჯანსაღი ადამიანები მოვიდნენ მაგრამ როგორ თქვენ ეს არის პოლიტიკური განცხადება ხო მაგრამ ამას მექანიზმები ჭირდება მათ შორის სამართლებრივი უზრუნველყოფის და მით უმეტეს რაღაცები კონსტიტუციაში ამათ გონია თუ გონიათ კი არა გარანტირებულია მაგრამ ყოველთვის შეიძლება კანონით იგივე მისი ფორმოჭრილი იმის რა ქვია პირადი ადვოკატის შეცვლა იმ სისტემიდან აი როგორ წარმოგიდგენიათ ხალხის ასე ვთქვათ ნების აღსრულება რომელიც გამოკითხვაშიც იყო 88%-ის სახით რომ უნდა შეიცვალოს ეს სისტემა უნდა დაინგრეს აი გამოსავალი რა არის რა ნაბიჯები უნდა გაკეთდეს მადლობთ ბატონო რომან რა თქმა უნდა მე ამ შესაძლებლობას ვერ გავუშვებ ხელიდან და ერთ რაღაცას გეტყვით ოღონდ ძალიან მოკლედ გრძლად არა და ვრცლად არა თქვენ ხა რამდენჯერმე ახსენეთ და ზუსტად ვიცი რომ ბიძინა ივანიშვილი ყელში გეჭხირებათ, მაგრამ ვერ მოინელებთ, პოლიტიკურად ის იქეთ მოგინელებთ. ამის პირობა შემიძლია მოგცეთ. მადლობა. ბატონო მერაბ. გეთახმებით, ნამდვილად ესე მოხდება ეს ამბავი და ამას არ ჭირდება ძალიან დიდი დრო. თუმცა ერთი რამ არის ძალიან ფაქტი და ნათელი რაც ახლა ამ დარბაზში ხდება. დიდი ხნის განმავლობაში უკვე რამდენიმე კვირა თუ თვე არის ოპოზიცია არ გვინახავს. ჩვენ არც კომიტეტის სტომებში აქტიურად მონაწილე საპარლამენტო სესიებსაც არ ესწრებოდა. დღეს რას უკავშირდება დღეს ეს უეცარი გამოღვიძება ოპოზიციის. ძალიან საინტერესოა რომ მთელი ევროპის და მსოფლიოს ყურადღება მივიყარით არჩევნებთან დაკავშირებული საკითხით ლამის ოპოზიციამ აქცია სიკვდილ სიცოცხლის ყოფნა არ ყოფნის საგნად პროპორციული არჩევნები რომელზეც ყველამ ნახეთ მთელმა ქვეყანამ დაინახა თუ რა პროცესები გამოვიარეთ საბოლოო ჯამში ქართული ოცნების გონიერებით და კონსენსუსისთვის მზაობით იქნა მიღწეული ის შეთანხმება რომელსაც მივაღწიეთ და მორიგი უცნაურობა მორიგი ამბავი რომელიც შემოგთავაზა ნაციონალურმა მოძრაობამ ხმარ მისცეს კონსტიტუციას, რომელიც აქციას ერთ-ერთ მთავარ ქვაკუთხედად ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღის. ეხა როგორმე მოხდეს
ამ ამბის გადაფარვა, იმიტომ რომ ფაქტობრივად გაოგნებული დატოვეს როგორც ქვეყნის სიგნით, არა მარტო ჩვენი, არამედ თავიანთი ამომრჩეველიც გაოგნებული დატოვეს ასევე საერთაშორისო პარტნიორები იმ საქციელით, რასაც ისინი აკეთებენ. კონსტიტუციას, რომელიც მათი მთავარი, ესე იგი, საკითხი იყო ყოფნა არ ყოფნის, ხარი არ დაუჭირეს, ხმა არ მისცეს. და ნუ ეხა ყოველდღე გაუგებარი ამბავი, როცა პოლიტპატიმართან დაკავშირების მცდელობას ჰქონდა, ნუ ამას ეხა დარწმუნებული ვარ, აქ ერთგვაროვანი არის მოსაზრება, თუმცა როცა პოლიტპატიმრებზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობა, ეს არის ძალიან უცნაური კი არა, ძალიან არასწორი. და მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკურად ყოველად გაუმართლებელი მათთვისაც ძალა, რომელმაც 200-ზე მეტი პოლიტპატიმარი გააჩინა საქართველოში და ეს არ არის ჩემი ციფრი, საერთაშორისო ორგანიზაციების აღიარებით, რომელმაც ათასობით უკანონო პატიმარი გააჩინა საქართველოში, დღეს პოლიტპატიმრებზე საუბრობ. მე მგონი არ უნდა საუბრობდეს და მე სახელებითაც შემიძლია ჩამოგიტოვოთ ეს ადამიანები. ეხა ზისხედან ტელევიზორებთან გვიყურებენ ჩვენ. აცალეთ რა ადამიანებს ლაპარაკი, რა უბედურება გჭირთ ეს რა. როდესაც დღეს მიდის სპეკულაცია პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით. მე მინდა ხალბატონ ნინო თქვენს დაგისვათ ერთი ესეთი კითხვა. დღეს ძალიან აქტუალურია განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობისთვის გიორგი რურუას სახელი და გვარი. მე შეგნებულად ვიკავებ ყოველთვის პატიმარზე მსჯელობისგან თავს და არანაირად არ მინდა შევეხო მისი პატიმრობის ასპექტებს. უბრალოდ თქვენ მინდა კითხოთ, რახან დაისვა აქ ეს კითხვა. მიიჩნევთ პოლიტპატიმრად გიორგი რურუას? მიიჩნევთ თუ არა პოლიტპატიმრად ოქრუაშვილს და ოგულავას? მე ჩემი მოსაზრება თუ გაინტერესებთ, ოქრუაშვილი ერთხელ ნამდვილად იყო საქართველოში პოლიტპატიმარი, მე ჩემი სუბიექტური აზრი მაქვს ამასთან დაკავშირებით, როცა სააკაშვილმა დააპატიმრა ის. მაშინ ნამდვილად იყო ის პოლიტპატიმარი. დღეს მის და უგულავას დაპატიმრება ჩემი აზრით არაფერი კავშირი არ აქვს, ისევე როგორც გიორგი რურუას პოლიტპატიმრობასთან და კარგი იქნება თუ თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით იქნება მკაფიო და გასაგები, რაც შეეხება 20 ივნისის საკითხს, რომელსაც ასევე შეეხო აქ ოპოზიცია. ამასთან დაკავშირებითად გასაგებად უნდა ვთქვათ ერთხელ და ჩემი აზრით საბოლოოდ. თუ არსებობს კითხვა, მე კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, რომ ამ კითხვაზე პასუხი გასცეთ. იყო თუ არა 20 ივნისის ღამეს მოწოდება პარლამენტში შეჭრისკენ, იყო თუ არა მოწოდება შტურმისკენ სახელმწიფო ინსტიტუციებზე, იყო თუ არა შვიდობიანი აქციის მონაწილეების ორგანიზების ცდელობა ხელისუფლებაზე შეტევისკენ, იყო თუ არა და არის თუ არა ეს თქვენი აზრით დადასტურებული. დიდი მადლობა. მადლობა. ელენე ძალიან მოკლედ, ერთი წუთი თუ შეიძლება და ანრიც ასევე ერთი წუთი მოკლედ რომ ჩაეტიოთ, ხო და დავასრულეთ კითხვა. კი ბატონო, ბოდიშს ვიხდი რომ დავიგვიანე და რა თქმა უნდა პლენარულზე მექნება საშუალება კიდე თქვენი მოსმენის. დიახ, ჩვენ ვართ ბოიკოტის რეჟიმში, ძალიან მკაფიოდ ახსნილი მიზეზების გამო, მიზეზები, რომლის ერთი ნაწილიც არის სიტყვის ფასის არარსებობა ქართული ოცნების მხრიდან, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორების მიმართ. და ასევე გაჯიუტება მათ შორის პოლიტპატიმარი გიორგი რურუას არ გამოშვებაში მთელი კამპანია რომელსაც თქვენ აწარმოებთ მათ შორის საერთაშორისოდ ჭრით უბრალოდ სახელმწიფოს თავს რომ ჭორაობთ სისხლის სამართლის საქმეზე სადაც გაქვთ წარმოუდგენელი დარღვევები და რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ამას გაიცემა პასუხი პოლიტიკურსო თავი დაანებოთ არჩევნების გზით, ასევე სტრასბურგში სამართლებრივად. მაგრამ მე ხლა არ მინდა აქ პოლიტიკურ დისკუსიაში შესვლა, იმიტომ რომ დიდი პატივისცემით ომბუდსმენის მიმართ მე არ მინდა რომ ომბუდსმენი აქ ისმენდეს ჩვენ რაღაცა კინკლაობას, როდესაც ძალიან სერიოზული თემებით არის წარმოდგენილი. დიახ, ჩვენ იმიტომ და შევწყვიტეთ ეს ასე ვთქვათ ბოიკოტი ამ კონკრეტულ ერთ შემთხვევაში, როგორც ამას შვებოდით კოვიდის დროს, რომ ომბუდსმენის პოზიცია, მსჯელობა, მუშაობა ადამიანის უფლებებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ამის ხაზგასაცმელად და ამ თემებზე სამსჯელოდ მოვედით აქაც და შემოვალთ პლენარულ წხდომაზე. კონკრეტული კითხვა ქალბატონ ნინო, რაც მაქვს, ეს არის აზრის გამოხატვის პრობლემები, რასაც თქვენ საუბრობდით. მთელი წლის განმავლობაში ჩვენ პოლიტიკური კრიზისის რეჟიმში ვიყავით და მთელი წლის განმავლობაში იყო აქციები, მუდმივი სასამართლოები, ადმინისტრაციული წესით ხან დაპატიმრება, ნუ იქ ყველაფერი ნათელი იყო, ხო, რაც ხდებოდა და თუ შეიძლება რომ აი ღრმად ახსნათ სისტემური ხასიათის არის ეს, ანუ სისტემური ხასიათი რაში მდგომარეობს აზრის გამოხატვის შეზღუდვის, რომელსაც ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ვუყურებთ. მადლობა.
კეთილი, ქალბატონი ნინო, გთხოვთ მოკლედ და შეგვიძლია შემდეგ კენჭი უყრავთ დადგენილების პროექტს და შემდეგ გადავინაცვლოთ უკვე პლენარს. მადლობა. ესმის რომ პარლამენტი პოლიტიკური ორგანოა და პოლიტიკური დისკუსიები და მსჯელობები იქნება, თუმცა მე ჩემი მხრიდან ვისაუბრებ და დასმულ შეკითხვებს პასუხს გავცემ სამართლებრივი არგუმენტებით ადამიანის უფლებების საერთაშორისო სტანდარტებიდან გამომდინარე. პირველი შეკითხვა იყო ქალბატონის სალომეს პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით და გავაერთიანებდი თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით. პოლიტპატიმრებთან მიმართებით საქართველოში მიმდინარეობდა და მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან პოლიტიკური დისკუსია. და მე მინდა გითხრათ და აუხსნა რას ნიშნავს ზოგადად ფენომენი პოლიტიკური პატიმარი და როგორ შეიძლება რომ ვინ ანიჭებს და რა შემთხვევაში ენიჭება ან ხდება ადამიანის აღიარება როგორც პოლიტიკურ პატიმრად. პოლიტიკურ პატიმრად შეფასება როგორც წესი არის ხოლმე პოლიტიკური პროცესი, რომელსაც საკუთარ თავს ამის შესაძლებლობას და უფლებას აძლევს ხოლმე პოლიტიკური ორგანოები, მაგალითად საერთაშორისო დონეზე ესეთი პრაქტიკა ქონდა ევროპის საბჭოს როგორც პოლიტიკურ ორგანოს და ამ შემთხვევაში საქართველოში პოლიტპატიმრებთან მიმართებით განცხადებებით პოლიტიკოსებმა გააკეთეს და რა თქმა უნდა პოლიტიკოსებს შეუძლიათ საკუთარ თავს მისცენ უფრო მეტად, უფრო მეტის თქმის საშუალება და გააკეთონ პოლიტიკური შეფასებები, ვიდრე ვთქვათ დამოუკიდებელ ორგანოებს, მაგრამ მინდა გითხრათ, აი როგორ შეიძლება მათ შორის საერთაშორისო დონეზეც იყოს აღიარებული ადამიანი პოლიტპატიმრად. ამისათვის აუცილებელია და მნიშვნელოვანია და მხედველობაში იღებენ ხოლმე როგორც საერთაშორისო ინსტიტუტები, ასევე საერთაშორისო ადამიანის უფლებათა დაცვითი ორგანიზაციები და მათ შორის იგივე ომბუდსმენის მსგავსი ინსტიტუტებიც შემდეგ გარემოებებს. პოლიტიკური პატიმრის სტატუსი შეიძლება ადამიანს მიენიჭოს იმ შემთხვევაშიც კი თუ მან გარკვეული თქვათ სამართალდარღვევა ჩაიდინა, მაგრამ მნიშვნელობა აქვს ყურადღება მივაქციოთ შემდეგ ფაქტობრივ გარემოებებს. ანუ რა კონტექსტში მოხდა პირის მიმართ ბრალის წარდგენა? იყო თუ არა ეს პოლიტიკური კონტექსტი. ანუ პოლიტიკური კონტექსტი რას ნიშნავს? იყო თუ არა პირი პოლიტიკურად აქტიური, მას ბრალი წარედგინა თუ არა, მაგალითად პოლიტიკური ხასიათის ქმედებებში მონაწილეობის გამო, მაგალითად აქციებში მონაწილეობის, რომელსაც პოლიტიკური მიზნები ჰქონდა და ასე შემდეგ. შემდეგი გარემოება არის დაექვემდებარა თუ არა ის მაგალითად სამართლიანი სასამართლოს პროცედურებს. ანუ მის მიმართ განხორციელდა თუ არა სამართლიანი დაცულიყო თუ არა სამართლიანი სასამართლოს უფლება პირის მიმართ წარედგინა თუ არა ის ბრალი სწორად, რასაც თქვათ სამართალდამცავი ორგანოები ედავებიან პირს, ხომ არ მოხდა მის მიმართ უფრო მკაცრი სასჯელის გამოყენება, ვიდრე თქვათ ის ჩადენილი სავარაუდო გადაცდომა და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი და იმისათვის რომ ადამიანი ესე პირდაპირ ვახსენო და შევაფასოთ რომ ის არის თუ არა პოლიტპატიმარი, აი ამ საკითხებთან დაკავშირებით კომპეტენტურ ორგანოებს უნდა ჰქონდეთ მიღებული კომპეტენტური გადაწყვეტილებები. მათ შორის ეს გადაწყვეტილებები შეიძლება იყოს სასამართლოს გადაწყვეტილებები, შეიძლება იყოს ომბუდსმენის დასკვნებიც და ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილებებიც. ახლა ჩამოთვლილ საქმეებთან დაკავშირებით იქიდან გამომდინარე, რომ ამ პირების მიმართ ძირითადად დევნა დაიწყო გააქტიურებული პოლიტიკური პროცესის შემდგომ, განსაკუთრებით 2021 ივნისის ამბების შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენი ინსტიტუტის განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა და ამის გამო შევისწავლეთ ნიკა გვარამიას მიმართ წარდგენილი ბრალი, ხაზარაძე ჯაფარიძის მიმართ წარდგენილი ბრალი, შევისწავლეთ გიგი უგულავას საქმის მასალები, ვსწავლობთ გიორგი რურუას მიმართ წარდგენილ ბრალს და ასევე რაც წარმოგვიდგინეს ოქრუაშვილის ბრალთან დაკავშირებითაც წარმოდგენილი მასალები შევისწავლეთ. ახლა რა მდგომარეობა დავინახეთ? ჩვენ გეტყვით რა არის ჩვენი სამართლებრივი შეფასება და შემდეგ გეტყვით თქვათ მათ შორის საერთაშორისო ასპარეზეც რატომ შეიძლება გაჩნდეს კითხვები, ან რამდენად დასაბუთებული შეიძლება იყოს ამ პირების მიმართ თქვათ პოლიტიკური პატიმრის სტატუსი. მე დავიწყებდი მაგალითად გიგი უგულავას საქმით, ხო? როდესაც გიგი უგულავა დააპატიმრეს, სახალხო დამცველი ამ პატიმრობას გამოეხმაურა შესაბამისი განცხადებით და ჩვენ ვთვლით, რომ იყო პრობლემატური საქმე, იქიდან გამომდინარე, რომ გიგი უგულავას საქმეში ჩვენ ვფიქრობთ, რომ დარღვეული იყო მის ესე ვთქვათ მეორედ ესე ვთქვათ მსჯავრდების საქმეში დარღვეული იყო ინტერესთა კონფლიქტის საკითხი. კერძოდ
მოგეხსენებათ, პროკურატურა იყო ის ორგანო, რომელიც ითხოვდა გიგი უგულავას მიმართ, ან ორჯერ გაასაჩივრა გიგი უგულავას მიმართ წარდგენილი ბრალი და ითხოვდა მის გადაკვალიფიცირებას, ერთხელ თქვათ სააპელაციო სასამართლოში, შემდგომ უზენაეს სასამართლოში, იმ დროს, როდესაც პროკურატურა ბრალის შეცვლას და გადაკვალიფიცირებას ითხოვდა, გენერალური პროკურორი იყო შავლუა თადუმაძე და როდესაც უზენაესმა სასამართლომ საბოლოოდ გადააკვალიფიცირა წარდგენილი ბრალი და შეეფარდა პატიმრობა გიგი უგულავას უფრო მძიმე დანაშაულისთვის, ანუ სხვა ბრალის ნაწილში მას უკვე მოხდილი ჰქონდა სასჯელი, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, სასჯელის შთანთქმის პრინციპით მას უკვე მოხდილი ჰქონდა იმ ბრალთან დაკავშირებით, ესე ვთქვათ, სასჯელი. უზენაესმა შეუცვალა წარდგენილი ბრალი და უზენაესში უკვე გადაწყვეტილების მიმღები იყო ისევ, ესე ვთქვათ, ყოფილი გენერალური პროკურორი, რომელმაც გაასაჩივრა, ასე ვთქვათ, რომლის უწყებამაც გაასაჩივრა უზენაეს სასამართლოში სააპელაციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება. ჩემი მოსაზრება, როგორც სახალხო დამცველის თუ გაინტერესებთ, თუ ეს საქმე წავა ან წავიდოდა სტრასბურგის სასამართლოში, ძალიან დიდი ალბათობით შემიძლია გითხრათ, რომ სტრასბურგი დაადგენს გიგი უგულავას მიმართ სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევას, იქიდან გამომდინარე, რომ არ შეიძლება პროკურორი, რომელმაც გაასაჩივრა ადამიანის მიმართ გამოტანილი გადაწყვეტილება უზენაეში, შემდეგ ამ ადამიანს დახვდეს როგორც გადაწყვეტილების მიმღები მოსამართლე და ამ შემთხვევაში ფიქრობთ, რომ ეს იყო, ესე ვთქვათ, სამართლიანი სასამართლოს პრინციპის დარღვევა გიგი უგულავას მიმართ. შესაბამისად ეს გარემოება თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მის მიმართ ბრალის გადაკვალიფიცირება ასევე მოხდა პოლიტიკურ კონტექსტში და მას შემდგომ, რაც ესე ვთქვათ, პოლიტიკურად დაიძაბა სიტუაცია საქართველოში, შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ გამოიტანოთ დასკვნები, რატომ შეიძლება მას ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ქვეყნის მხარდამჭერები, ესე ვთქვათ, განიხილავდნენ როგორც პოტენციურად პოლიტიკურ პატიმარს. რაც შეეხება ნიკა გვარამიას და ხაზარაძე ჯაფარიძის საქმეებს, ორივე საქმესთან დაკავშირებით ჩვენ სასამართლო მეგობრის მოსაზრება წარვადგინეთ სასამართლოში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე ჩვენ ძალიან დეტალურად შევისწავლეთ და ჩვენი მთავარი მიგნება არის ის, რომ წარდგენილი ბრალი, ანუ კვალიფიკაცია სისხლის სამართლებრივი ფიქრობთ, რომ არ არის სწორი, ანუ საქმეში არ დევს, ასე ვთქვათ, არ არის შემადგენელი კრიტერიუმები და გარემოებები, რაც შექმნიდა ფულის გათეთრების დანაშაულს. ფულის გათეთრების დანაშაული საერთაშორისო დანაშაულია და მას აქვს თავისი სტანდარტები და თავისი, ასე ვთქვათ, შემადგენელი ელემენტები და ვფიქრობთ, რომ მათ მიმართ წარდგენილი ბრალი ფულის გათეთრების დანაშაულთან დაკავშირებით იმ სავალდებულ ელემენტებს არ აკმაყოფილებს, რაც საჭიროა იმისათვის, რომ პირს წარედგინოს ფულის გათეთრების დანაშაული. ბრალი. ასევე ნიკა გვარამიასთან დაკავშირებითაც ვფიქრობთ, რომ ერთი, ესე ვთქვათ, ბრალი კონკრეტული შემთხვევა შევისწავლეთ გაფლანგვასთან დაკავშირებით და საერთოდ ჩვენი პოზიცია არის, რაც სასამართლოს წარვუდგინეთ, რომ ამ კონკრეტულ ბრალთან დაკავშირებით საერთოდ არ აქვს ადგილი სისხლის სამართლის დანაშაულს და ეს უნდა, ვთქვათ, ის გარემოებები, რაზეც მას ბრალი აქვს წარდგენილი, რეალურად მიგვაჩნია, რომ არის არა სისხლის სამართლებრივი, ასე ვთქვათ, სამართლის შესწავლის საგანი თუ რეაგირების საგანი უნდა იყოს, არამედ კერძო სამართლებრივი ურთიერთობის განხილვის და სამოქალაქო, ესე ვთქვათ, დავის საგანი უნდა იყოს და არა სისხლის სამართლებრივი დევნის. ეს არის, ვთქვათ, პოზიციები, ჩვენი პოზიციები ამ კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით, რაც შეეხება გიორგი რურუას საქმეს, მიმდინარე გამოძიების მასალებს ჩვენ ვიცნობთ, რაც ადვოკატმა გაგვაცნო. ამ ეტაპზე, რაც შემიძლია გითხრათ საქმესთან დაკავშირებით არის ის, რომ ალბათ ჩემთვის როგორც უფლება დამცველისთვის პრობლემატური, ანუ კითხვის ნიშნებს წარმოშობს ის, რომ საქმის მასალებში არ დევს ობიექტური ან ნეიტრალური მტკიცებულებები, რაც დაადასტურებდა ამ პირის მიერ იარაღის ფლობას იმ შემთხვევაში. ანუ რას გულისხმობ, მოწმეები არიან მხოლოდ პოლიციელები და ბუნებრივია გიორგი რურუას მხარე ამბობს, რომ თქვათ ასეთ ფაქტს ადგილი არ ქონია, პოლიციელები ამბობენ, რომ ის, ასე თქვათ, მანქანაში იუპოვეს მას იარაღი,
მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ვიდეო ჩანაწერები. ან არ გვაქვს დამოუკიდებელი ან ობიექტური მოწმის, ესე ვთქვათ, ჩვენებები, რომელიც ვთქვათ, ან შეესწრო ან დაასწრეს აღნიშნულ ჩხრეკას და დაადასტურებდა, რომ იარაღი ნამდვილად იპოვეს. ეხლა ეს არის შეფასებითი კატეგორია. აღნიშნული გადაწყვეტილება რამდენად დამაჯერებელია ეს მტკიცებულებები, ამაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს სასამართლომ და ამ შეფასებაში სახალხო დამცველი ნამდვილად ვერ შევა, ეს არის სასამართლოს პრეროგატივა, მიიჩნევს თუ არა ცალკეულ მტკიცებულებებს, როგორც დამაჯერებელ მტკიცებულებებს, რაზეც დააყრდნობს თავის გადაწყვეტილებას, თუმცა მაინც მიმაჩნია მე, რომ ეს არის ალბათ სუსტი მხარე ამ საქმის, რომ ყოფილიყო უფრო ობიექტური მტკიცებულებები, მათ შორის ვიდეო ჩანაწერები და ამაზე ვსაუბრობდი მეც მოხსენებაში, რომ მნიშვნელოვანია სწორედ ის გატარდეს ის რეფორმა, რომ პოლიციელი, როდესაც შედის ურთიერთობაში მოქალაქესთან, როდესაც ატარებს სხვადასხვა საპროცესო მოქმედებებს, უნდა მოხდეს მისი ვიდეო ჩაწერა. იმისათვის, რომ მსგავსი ეჭვები არ წარმოიშვას, იმისათვის, რომ მტკიცებულებები ობიექტური იდოს საქმეში, თუმცა ამ საქმეში ეს არ გვაქვს და როგორც გითხარით, ეს უკვე არის მტკიცების და შეფასების საგანი, ესე ვთქვათ, მათ შორის სასამართლოს მხრიდან. ასევე ჩვენ ამ საქმეში დავადგინეთ დარღვევა იმ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით, როდესაც ბიოლოგიური მასალა აიღეს გიორგი რურუას საკანში, მაშინ ესე ვთქვათ, მის ადვოკატს არ მისცეს აღნიშნულ პროცედურაზე დასწრების შესაძლებლობა და ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში მისი საპროცესო უფლებები იყო დარღვეული. ეს არის ამ ეტაპზე ჩვენი შეფასებები, რისი თქმაც შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ საქმის შესწავლას და თუ დამატებით რაიმე, ესე ვთქვათ, გარემოებები გამოიკვეთა, ამაზეც გვექნება ბუნებრივია ჩვენი შეფასებები. დიახ. კიდევ მოკლედ, ანუ უბრალოდ იმდენად, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხებია, თან მინდა რომ, ესე ვთქვათ, არასწორი ინტერპრეტაცია არ მოყვეს ჩემ შეფასებებს, იმიტომ რომ წვავე პოლიტიკური კითხვები დაისვა და მინდა რომ ამომწურავად უპასუხა. 20 ივნისის საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით იცით რა არის ამ ეტაპზე რასაც ვსწავლობდით ნამდვილად ვფიქრობთ რომ რაც შევისწავლეთ მასალები არ იყო გამოძიება კრიტიკულად არ დაიკითხნენ მოწმეები რაც თქვათ გამოკვეთდა პასუხისმგებელი პირების როლს აი თქვათ აქციის დაშლის დროს ძალის გადამეტების პროცესში ან მათი მხრიდან ჩადენილი უმოქმედობის შესახებ უფრო მეტ ესე ვთქვათ მეტად გამოკვეთდა მათ როლს ესე ვთქვათ სამსახურეობრივ გულგრილობაში თუ უმოქმედობაში მე იმედი მაქვს რომ ვთქვათ ამ მიმართულებით გამოძიება გააქტიურდება იმიტომ რომ ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ პროკურატურამ არ გაითვალისწინა მთელი რიგი რეკომენდაციები ჩვენ არაერთი ბევრი რეკომენდაცია გავეცით გამოძიების მიმდინარეობის დროს და მნიშვნელოვანი ნაწილი მათი ნამდვილად იქნა პროკურატურის მხრიდან გათვალისწინებული და იმედი მაქვს რომ საბოლოო ჯამში ყოველ შემთხვევაში სურათი უფრო ნათელი გვექნება რა თქმა უნდა პოლიტიკური განცხადებების გაკეთება არ არის მიზანშეწონილი მათ შორის იგივე პრემიერის მხრიდან იმიტომ რომ ის თავად ფიგურირებს ამ საქმეში და ორჯერ იყო გამოკითხული აღნიშნულ საქმეზე და რა თქმა უნდა ყველამ უნდა თავი შეიკავოს გარკვეული მინიშნებების გაკეთებისაგან თქვა პოლიტიკოსებმა რა იქნებოდა სასურველი შედეგი აღნიშნული გამოძიების იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რომ ეს არ იყოს აღქმული როგორც ესე ვთქვათ ერთგვარი გავლენის განხორციელება ან მოხდენა პროკურატურის მიერ მიმდინარე გამოძიებაზე ასევე მაჩალიკაშვილის თემასთან დაკავშირებით ქალბატონ ნატო გიდასტურებთ რომ ჩვენ უკვე მეორე ანგარიშია რაც ვითხოვდით და რეკომენდაციას ვიძლეოდით საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტის მიმართ იმიტომ რომ მაჩალიკაშვილის საქმე გარდაცვალება ეს არის პირველი შემთხვევა ბოლო წლების განმავლობაში, როდესაც პირის სიცოცხლის მოსპობა უკავშირდება სახელმწიფოს მხრიდან ძალის გამოყენებას. ანუ ეს არ არის, თქვათ, სხვა შემთხვევები, როდესაც ადამიანი დაიღუპა, თქვათ, კონფლიქტის თუ სხვადასხვა გარემოებების შედეგად ურთიერთ შელაპარაკების, არამედ პირი პირდაპირ დაიღუპა სახელმწიფოს მხრიდან ლეტალური იარაღის და ძალის გამოყენების შედეგად. ამიტომ ჩვენ განსაკუთრებით ყურადღება მივაქცეთ ეფექტური გამოძიების
დაცვის სტანდარტს აღნიშნულ საქმეში და მიგვაჩნია, რომ დარჩა კიდევ მნიშვნელოვანი საგამოძიებო მოქმედებები, მათ შორის თქვა სატელეფონო და კომუნიკაციის საშუალებებით ჩანაწერების და კომუნიკაციის, ესე ვთქვათ, ამოღება პასუხისმგებელ ან ოპერაციის განხორციელებაზე პასუხისმგებელ პირებს და მათ ხელმძღვანელობას შორის, რაც არ განხორციელებულა და კიდევ დამატებითი საგამოძიებო მოქმედებები, რაზეც ვთხოვდით და მოვთხოვეთ პროკურატურას, რომ განეახლებინა გამოძიება და ვფიქრობთ, რომ აღნიშნული საგამოძიებო მოქმედებების გარეშე სრულყოფილად ვერ ჩავთვლით მოკლედ ამ გამოძიებას და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ პროკურატურის ან პარლამენტის ფორმატში შეიქმნას ეს სივრცე და გაგრძელდეს გამოძიება აღნიშნულ საქმეზე. და რაც შეეხება სასამართლოს, სასამართლო არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე საკითხი ალბათ ჩვენს ანგარიშში და ის რამაც დაიმსახურა სახალხო დამცველის მხრიდან ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ყურადღება. ნამდვილად მათ შორის ფიქრობ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოშიც არა სასურველი და არა საიმედო პროცესები მიმდინარეობს. სულ მაგალითად გეტყვით, რომ ორი მოსამართლე დამატებით, ანუ შეივსო ვაკანსია და დაინიშნა უზენესი სასამართლოს მხრიდან და სულ რაღაც 15 წუთი დასჭირდა უზენაეს სასამართლოს, რომ განეხილა საკონსტიტუციო სასამართლოს ამ უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტის ქვეყნის საზოგადოებრივი ცხოვრებისთვის და ადამიანის უფლებების დაცვისთვის 15 წუთში განიხილა კანდიდატები და დაამტკიცა, მიიღო გადაწყვეტილება, ესე ვთქვათ, დანიშვნის თაობაზე და თუ მოусმენთ ამ ჩანაწერებსაც, მივხვდებით, რომ სრულიად ფორმალურია ეს განხილვა და მე მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ჩვენი შეფასებით საკმაოდ ნეგატიურ როლსაც ასრულებენ ახლად, ესე ვთქვათ, დანიშნული განახლებული შემადგენლობა, ესე ვთქვათ, საკონსტიტუციო სასამართლოსი და თავად ეს პროცესი სულ რომ არ შევაფასოთ, ვთქვათ, ინდივიდუალური მოსამართლეების გადაწყვეტილებები, თავად ეს პროცესი როგორ დაინიშნენ ისინი უზენაეს სასამართლოს მიერ საკონსტიტუციო სასამართლოში, ალბათ მიანიშნებს თუ როგორი ფორმალური იყო და როგორ არ იყო, ესე ვთქვათ, არსებითად განხილული, რამდენად იმსახურებდნენ ეს ადამიანები საკონსტიტუციო წევრობას, რა კვალიფიკაცია ჰქონდათ, რა გამოცდილება ჰქონდათ, რატომ აკმაყოფილებდნენ ისეთ მაღალ სტანდარტს, რასაც ითხოვს კანონმდებლობა საკონსტიტუციო სასამართლოს წევრობასთან მიმართებით, ეს სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოვისმინეთ. რაც შეეხება ზოგადად სასამართლო სისტემის რეფორმირებას, ბატონო რომარ, არაერთი რეკომენდაცია არსებობს ამასთან დაკავშირებით სახალხო დამცველისაც, არასამთავრობო ორგანიზაციებისაც, თუმცა აქვე გეტყვით, რომ ეხლა რადიკალურ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით ეხლა ვერ გავაკეთებ კომენტარს, მაგრამ თანამდებობით გეტყვით, რომ მათ შორის ევროპული სასამართლოს სტანდარტით თუ მოსამართლის დანიშვნის პროცესში იქნა დარღვეული ესე ვთქვათ, ეს დანიშვნის პროცესი არ იყო სამართლიანი, სათანადოდ გამჭვირვალე და დასაბუთებული მოსამართლის დანიშვნის გადაწყვეტილება, ამ მოსამართლის ან უკანონოდ უწოდებს ევროპული სასამართლო ასეთ დანიშვნის პროცესს და უკანონოდ დანიშნული მოსამართლის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას უწოდებს უსამართლოს. ანუ თulis რომ სამართლიანი სასამართლოს უფლება ირღვევა იმ პირებთან მიმართებით, ვის საქმესაც განიხილავს ესე უკანონო პროცესით დანიშნული სამართლე და თუ საკონსტიტუციო სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ის კანონი, რომელიც ჩვენ გავასაჩივრეთ, არის არაკონსტიტუციური და ჩვენ ამასთან დაკავშირებით სოფლიოში აღიარებული ექსპერტების დასკვნებიც კი გვაქვს წარმოდგენილი ოდირის სახით, რომ ნამდვილად არსებობს დასაბუთების სერიოზული პრობლემები ამ ჩვენ დღეს მოქმედ კანონმდებლობაში. არ გამოვრიცხავ, რომ საერთოდ აი ამ პროცესით დანიშნული მოსამართლეების თანამდებობის, ესე ვთქვათ, და ანუ მათი, ესე ვთქვათ, შეწყვეტის, ანუ თანამდებობის ვადის შეწყვეტის საკითხიც კი დადგეს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, საერთაშორისო სტანდარტით უკანონო წესით არა მართებული პროცედურით დანიშნული მოსამართლეები ვერ მიიღებენ სამართლიან, ესე ვთქვათ, ვერ იქნებიან გარანტორი სამართლიანი სასამართლო პროცესის, ამიტომ არის ბევრი ბერკეტი, რაც სურვილის არსებობის, პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში შესაძლებელია ნამდვილად გაჯანსაღდეს სასამართლო სისტემა. იცით რა არის
გააჩნია რა იქნება გადაწყვეტილება, თქვათ იგივე სტრასბურგის სასამართლოს და რა იქნება თქვათ აღსრულების მექანიზმი აი ამ გადაწყვეტილების შესაბამისად ეს დამოკიდებული იქნება თქვათ სტრასბურგის გადაწყვეტილებაზე. მე რა ვიცი ძალიან დიდი გულისყურით მივადევნებდი და ვადევნებთ თვალს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებს და პრაქტიკის განვითარებას აი ამ მიმართულებით მოსამართლეთა დანიშვნის პროცესის როლს სამართლიანი სასამართლოს უფლების რეალიზაციის მიმართულებით და ბოლოს ელენე ხოშტარიას ქალბატონი ელენეს შეკითხვა იყო თუ არ ვცდები შეკრებების უფლების და გამოხატვის ამ კონტექსტში გამოხატვის უფლების რეალიზაციის კუთხით არსებულ სისტემურ პრობლემებთან დაკავშირებით სხვათა შორის დაახლოებით 2 კვირის წინ გამოვაქვეყნეთ სპეციალური ანგარიში, რომელიც უკავშირდებოდა შეკრებებისა და მანიფესტაციების ორგანიზების და მართვის კუთხით არსებულ სისტემურ პრობლემებს ქვეყანაში და იცით რა პრობლემები გვაქვს როგორც კანონმდებლობაში რომელიც არის საკმაოდ მოძველებული ჩვენი შეკრებების და მანიფესტაციების კანონმდებლობა და ერთის მხრივ არ ითვალისწინებს როგორც ადამიანის უფლებების თანამედროვე სტანდარტებს შეკრებების მიმართულებით, ასევე ძალიან მოუქნელი და არაეფექტურია და პრაქტიკაში მათი განხორციელებაც ქმნის მხოლოდ ბარიერებს და პრობლემებს და არ პასუხობს თანამედროვე გამოწვევებს, თქვათ შეკრებების და მანიფესტაციების მართვის თვალსაზრისით, როგორც არის ისეთი საკითხები, მაგალითად სპონტანური აქციების მართვა, თქვათ ორგანიზატორის როლთან დაკავშირებით არის ძალიან მოძველებული დეფინიციები, ჟურნალისტის განმარტება არის ძალიან მოძველებული და ასე შემდეგ. ასევე ჩვენ გვაქვს პრობლემები ადმინისტრაციული კანონმდებლობის მიმართულებით, ასე თქვენ ახსენეთ ადმინისტრაციული წესით დაკავებები და ჩვენ საერთოდ თვლით, რომ აი იმდენად მოძველებული არის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი და სამწუხაროდ ძალიან ხშირად გამოიყენება აქციის მონაწილეების დაკავების დროს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის ის მუხლები, რომლებიც ჩვენი აზრით საერთოდ არ არარელევანტურია აქციის მართვის დროს, მაგალითად გახსოვთ ალბათ, რომ ძირითადად აკავებენ ხოლმე ხულიგნობის და პოლიციის წინააღმდეგობის გაწევის მუხლით და სტანდარტული ფრაზებიც ხდება ხოლმე სასამართლოში პოლიციის მხრიდან, რომ იგინებოდა, ილანძღებოდა და ასე შემდეგ, ერთსა და იმავეს ყვებიან ხოლმე ხო დაკავებულებზე და სინამდვილეში ძალიან დიდი აცდენა არის, ანუ ძალიან დიდი აცდენა არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს ადამიანები, ანუ მათი იყოფნა არ არის არც ხულიგნობა, არც პოლიციის წინააღმდეგობის გაწევა, თუმცა პოლიციელებს მათ შორის იმის გამოც, რომ არ გვაქვს სათანადო, ასე ვთქვათ, საკანონმდებლობა, უწევთ, რომ აი ამ წესით დააკავონ პირები და შემდეგ უკვე სასამართლო პროცესი არის სრულიად რაღაცა ხშირ შემთხვევაში ძალიან არასერიოზულ სახესაც იღებებს, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ ეს არის გაზეპირებული ფრაზები და რეალურად არც მტკიცებულებები არ არსებობს ხოლმე, რომ აქციის მონაწილე, თქვათ, ხულიგნობდა და იგინებოდა და ილანძღებოდა და ამის გამო უმისამართად ხო იგინებოდა და ილანძღებოდა, თქვათ, ვინმეს მისამართით. ასევე ერთი საკითხი, რაც თქვათ, პარლამენტსაც ეხება, არის ის, რომ ჩვენი კანონმდებლობა ადგენს ბლანკეტურ აკრძალვებს, სად არ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია პარლამენტის საქმიანობასაც ეხებოდა და სახალხო დამცველის განცხადებებს. ბლანკეტურ აკრძალვებს ადგენს, სად არ შეიძლება გაიმართოს აქცია. მაგალითად ამბობს, რომ შენობების შესასვლელებში არ შეიძლება, ქუჩის გადაკეტვა არ შეიძლება, კონკრეტული შენობების ჩამონათვალს აწესებს, სადაც რის პერიმეტრზეც არ შეიძლება და ასე შემდეგ. ისეთი აკრძალვა არის შეუსაბამო ადამიანის უფლებების სტანდარტებთან, იმიტომ რომ შეზღუდვა გამოხატვის თუ შეკრების შესაძლებელი უნდა იყოს ადამიანის უფლებების საერთაშორისო სტანდარტით მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც ეს სასიცოცხლო დაუცილებელია რომელიმე ინსტიტუტის ფუნქციონირებისთვის და ამ ინსტიტუტის ფუნქციონირებას უნდა ქონდეს უპირატესი მნიშვნელობა საზოგადოებისთვის, ვიდრე იქ შეკრებილი ადამიანების შეკრებას და გამოხატვის თავისუფლების დაცვას. და ესეთი ბლანკეტური აკრძალვა, რომ სადღაც არ შეიძლება მიხვიდე და გააპროტესტო რაღაცა და გამოხატო შენი აზრი, ეს არის წინააღმდეგობაში ადამიანის უფლებების იგივე ევროპული სასამართლოს სტანდარტებთან და მაგალითად გაგახსენოთ, როდესაც იყო თქვათ პარლამენტის შესასვლელებთან აქციები, ან როდესაც ქუჩის ესე ვთქვათ ბლოკირება ხდება და მაშინ
ვინმე თქვა ათავისუფლებენ პოლიცია მიუხედავად იმისა უშლის თუ არა ტრანსპორტ ღამე საათებში არის თუ არა და უშლის თუ არა ის რეალურად ტრანსპორტირებას ხელს და ასე შემდეგ. ამიტომ ესეც არის ხოლმე პრობლემატური აღსრულებაც ამ კანონის შერჩევითად ხდება ხოლმე ზოგჯერ პოლიცია იღებს გადაწყვეტილებას რომ კანონი მათ აძლევს საშუალებას და წესიერად თქვა ათავისუფლებენ შესასვლელებს ზოგჯერ თქვა შეიძლება გარკვეული ჯგუფების მიმართ ესეთი ხისტი დამოკიდებულება არ ქონდეს. კი რა თქმა უნდა. შეიძლება ხალხო აი ძალიან მოკლედ რა. იქ იმაზე პლენარულზე ვერ მოვასწრებ და ერთი ნიუანსი არის რომელიც მაინტერესებს რა უბრალოდ ანუ ძალიან მოკლედ ხშირად ხდება ხოლმე ერთ-ერთი პრობლემა რაც არის რომ პოლიცია მოდის და თქვა გიღობავს გზას უბრალოდ აი გეუნება ტროტუარზე რომ აქ გავლა არ შეიძლება და მე შენ როდესაც ეუნები რომ შენ ამას უკანონო ჩვები გეუნება გიჭერს დაუმორჩილებლობაზე ანუ ეგ როგორ შეიძლება მათ შორის საკანონმდებლოდ აღმოიფხრას ხო რომ ეს ხო არასწორია რომ გზას მიიღობავს არა იძახის რომ არ უნდა გაიარო აქ და მე ვერც ვეღარ შვები და მე მართლა იწყება უკვე ფიზიკური რაღაც უსიამოვნო პროცესი კი ამაზე ვსაუბრობთ როდესაც ანუ თითეული მოქმედება და გადაწყვეტილება პოლიციის როდესაც მოქალაქეებს რაიმეს ფორმით